კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ეთერშია გადაცემა ეს ქვეყანა შენია. გადაცემა მომზადებულია სამოქალაქო საზოგადოების ინიციატივის კამპანიის ეს ქვეყანა შენია ფარგლებში, რომელსაც ახორციელებს სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტი ევროკავშირისა და კონრად ადენაუერის ფონდის მხარდაჭერით. კამპანიის მიზანია საქართველოში სამოქალაქო საზოგადოების გაძლიერება. დღეს ხუთშაბათია და დღევანდელი ჩვენი დიალოგის თემა გახლავთ საქართველოს დამოუკიდებლობა და ის პარალელები, რომელიც არის, რომელიც გავლება შეიძლება დღევანდელ საქართველოსა და 90-იანი წლების საქართველოს შორის, ასევე პარალელები საქართველო-უკრაინის მოვლენებთან დაკავშირებით და დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები გახლავან ახალქალაქის ბიზნეს ცენტრის დირექტორი მახარე მაცუკატოვი და სამოქალაქო საზოგადოების ფორმირების ხელშემწყობი ცენტრის დირექტორი ნინო რუხაძე. მოგესალმებით, მეგობრებო, დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. Და პირდაპირ დავიწყოთ მთავარი კითხვით. Დღეს რაც არ უნდა ვისაუბროთ ჩვენ საქართველოს დამოუკიდებლობაზე, ქვეყნის თავისუფლებასა და სუვერენიტეტზე, უბრალოდ გვერდს ვერ ავუვლით იმ მოვლენებს, რაც დღეს ვითარდება მსოფლიოში, რაც ხდება უკრაინაში, რადგან ის პირდაპირ ასახვას ყოვებს საქართველოზე. აი, უბრალოდ რომ თქვათ, პირველი კითხვა რომ იყოს ასეთი, სად ვართ დღეს ჩვენ, სადგას საქართველო და რეალურად ხომ არ გადაუხვია ქვეყანამ იმ რელსებს, რომელზეც შედგა 90-იანი წლებიდან და რასაც მოყვა ის 99 წლის 9 აპრილი, რასაც შეეწირა ქართველი ახალგაზრდობა. ნინო, რომ დავიწყოთ თქვენით. ჩვენ ამ კურსს ნამდვილად არ უღალატებთ და მიუხედავად არსებული რაღაც გამოწვევებისა, რაც ახლა დღეს საქართველოში არსებობს, და რაღაც თითქოს გაყოფილი მაინც რაღაცა მოსაზრებებისა, ამ ყველაფრის მიუხედავად მე მაინც მტკიცეთ წამს და მჯერა, რომ ჩვენ ნამდვილად მივალთ და მივაღწევთ იმ დასახულებისანს, რაც სწორედ 30 წლის უკან დავისახეთ. ვიდრე მახარესთან გადავალკითხეთ, მინდა წარმოგიდგინოთ მელხდოიანი, ჩვენი სიუჟეტის მთავარი გმირი, რომელიც ცხოვრობს მინოწმინდაში. იგი სიამაყით იხსენებს 31 წლის წინ მომხდარ ფაქტს და ამბობს, რომ 250 დეპუტატ შორის არის ერთადერთი სომეხი, ვინც ზვიად გამსახურდიასთან ერთად ხელი დამოუკიდებლობის აღდგენის აქტს მოაწერა. რას მიიჩნევს მთავარ შეცდომად და როგორ აფასებს საქართველოს სხვადასხვა ხელისუფლების მიერ მიღებულ გადაწყვეტილებებს, ნახეთ ჩვენს მიერ მომზადებული სიუჟეტი და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. საქართველოს სახელმწიფო დამოუკიდებლობის აღდგენის აქტია. ჩემი ხელი მოაწერა არის 1991 წელს 9 აპრილზე უზენაესი საბჭოს დარბაზში. ეს არის 290 დეპუტატი იყო ერთი, რომ მე სომეხი ხელი მოაწერე აქ მელხდოიანი. ისტორიულ ფოტოს ყველა სტუმარს სიამაყით აჩვენებს. სიხარულით გვიყვება, რომ ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანესი მოვლენის მონაწილე იყო და ერთიანი საქართველოს იდეას ჯავახეთის მოსახლეობასთან ერთად მხარი დაუჭირა. უზენაესი საბჭოს წევრი მელსბდოიანი იხსენებს იმ დღეს, როდესაც მორიგ საპარლამენტო სესიაზე დეპუტატებმა ერთადერთი საკითხი განიხილეს საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენა. Грузия была объявлена свою независимость 26 мая 1918 году. Мы в 91 году 9 после на основании референдума, между прочим, Ниносминский, население Ниносминского района 97,5% дал за выход Союза. Мы были за, чтобы как Грузия хочет, как грузинский народ хочет, так мы должны с ним поддержать. Мы одна нация. Დამოუკიდებლობის აღდგენის აქტი საქართველოს პარლამენტმა ქვეყნის სათავეში მრგვალი მაგიდა თავისუფალი საქართველოს მოსვლის შემდეგ მიიღო. ბდოიანის თქმით, სათავეში ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის მოსვლა 1999 წლის 9 აპრილის ტრაგედიამ განაპირობა. თუმცა ფიქრობს, რომ გამსახურდიას ხელისუფლების გამოუცდელობის გამო ქვეყანა რთულ მდგომარეობაში აღმოჩნდა. Этот период очень был сложный период. Распад, экономические связи прервались, рабочих мест нету, то нету и так далее. И люди, которые пришли к власти, и в том числе и многоуважаемый Звиад Гамсахурдия, они опыт не имели правления государством, и ошибки допущены. Начинают появляться другие лица, которые захотели власти. Если они сейчас мы хотим власти, и вот это начал борьба, и очень короткое время, он всего 2 года не смог проработать председателем Верховного Совета и первым президентом. Была гражданская война, был вынужден поехать в Армению, с Арменией в Чечню, и там он
погиб. Это, понимаете, не дали возможности работать, спокойно жить и работать. Не давали. А мы не знали, что мы думали, что так спокойно можно жить, спокойно нас оказывать. Нет. Скнарат схоребаром шеудзлебели агмочда гуян михнен. Товар проблема им даше был шецдом эпсмеичнев, срумлискамоц куэганам самачаблода абхазети дагарка. Им цгэнэс да трагедиас ризгамоц сакартолоши араэртио мидайцго. Საუბრობს რუსეთ-უკრაინის ომსა და ყარაბაღის კონფლიქტზე და ფიქრობს, რომ დიდი სახელმწიფოების ომში პატარა ქვეყნები არ უნდა იჭვიდებოდნენ. 24 февраля мы увидели, что ничего нету, оказывается. Ничего нету, только сила, всё и оружие. А это решает вопрос. Где наши 20% территории? Зачем? Почему? Виствис. Они люди там мучаются, мы здесь мучаемся. А сколько жертв? Безвинных, сколько жертв, почему так должен был быть? Не должен был быть так. Мы в то время не знали, что через год будет война в Украине. Мы не знали, что есть Босфор, есть Дарданелл, есть. Мы не знали. Оказывается, надо было сначала эти все вопросы решить, а после начали. Да это подарок надо было кому-то дать. Почему 30 лет терпели, а сейчас не смогли терпеть? И сейчас плохо в Украине какие-то дела, там опять там стреляют. Ჯავახეთში ინტეგრაციის პროცესს შენელებულს უწოდებს. ორმაგი მოქალაქეობით გამოწეულ პრობლემას კი დროულად მოსაგვარებელს. რეგიონის ბევრი მკვიდრი წლებია რუსეთში ცხოვრობს და იქიდან გადმორიცხული თანხით არჩენს ოჯახს. ბევრიც რუსეთში სეზონურ სამუშაოზე მიდიოდა. Სწორედ ეს გახდა მიზეზი ეთნიკურად სომეხ საქართველოს მოქალაქეს მიიღოთ რუსეთის ან სომხეთის მოქალაქეობა, რამაც წლების შემდეგ მათ საკუთარი ქვეყნის მოქალაქეობა დააკარგვინა. Многие наше население языка не знает. Дарбазы, сенарицы, масупы, сенамейцы. Это свага, свадония. И вот население этого. Интеграции очень мало. Кто сейчас, между прочим, это программа 1+4, которая в Тбилиси уже давно это существует. Дети прекрасно изучают грузинский язык. Но когда возвращаются, очень мало они трудоустраиваются. И насчет двойного гражданства. Это не часть людей, которые, не зная, они поехали, получают, потому что Россия армянскими паспортами пропускает. Но жители, которые проработали, здесь жили, здесь работали, здесь у них семья, внуки и так далее, его имущество все здесь, куда мы его от него отказываемся? Но все равно, я извиняюсь, тысячи извинений, не дай Бог. Когда умирать, их привозят сюда опять. В то время можно. Мелс Мдояни пикробс, რომ საბჭოთა კავშირის ერთ-ერთი უმდიდრესი ქვეყანა საქართველო დღეს რომ გაჭირვებაშია არასწორად გადადგმული ნაბიჯების ბრალია. Ყურადღებას ქართველებისა და საქართველოში მცხოვრები მოქალაქეების შრომის მოყვარეობაზე ამახვილებს და მიიჩნევს, რომ კეთილმოსურნეები ხელს თუ არ შეუშლიან, ქვეყნის ეკონომიკური ვითარება სწრაფად გაუმჯობესდება. Нас, если никто бы не дергал, мы трудолюбивый народ, мы вместе бы создали процветающую Грузию, которую мы в 91-м году об этом мы мечтали. Мы не знали, что власти иногда приходят случайные люди. И вот это все, все нарушилось, понимаете? Нарушился, сейчас идет борьба. Идет борьба за власть. Идет. Почему? Ну надо же создавать, надо дать условия народу спокойно жить. В 21-м году 45 тонн пошел в Европу, понимаете? Это такого никогда не было. А здесь Жавахети только таплю можно собирать ложками, понимаете? Надо дать возможности и так далее, чтобы люди работали. Надо не мешать, надо давать. И надо закрепить и требовать. Вот эта земля, вот эта земля, вот этот налог платить и все. Узенеси Сапчас, Опили Цеврита Могуянебит, Нино Цминдис Муниципалитетис, Опили Гамгабели, Миичневсрам, Сакартолос, Русет, Украинис, Омит Камоцоули, Экономикури кризисис, Ацилеба Башеуцлия. Тумца Амиспис, Цори Набиджаби Дроула, Дунда Гадаидгас. Пшеницовую муку получают с России, с Украины. Украины посевной нету. Уже нет. Уже в этом году Украины не будет. И России всему не хватит. Столько беженцев, то все. И поэтому мы сами должны об этом думать. Сейчас надо думать, не завтра. Сейчас надо думать. Завтра уже посевная сейчас. И сейчас должны сеять. Очень много зерновых должны сеять. Чтобы у нас была и кукуруза. Западной Грузии надо кукуруза. Потому что это у них это политика для них, это кукуруза. Здесь, в высокогорных местах, в других местах, это надо зерновые, чтобы у нас мука была. Мелс Мдояни დარწმუნებულია, რომ უკრაინის ომით გამოწვეული შედეგებით სამცხე-ჯავახეთის მოსახლეობის რუსეთზე დამოკიდებულების შემცირება და სამოქალაქო და ეკონომიკური ინტეგრაციის ხელშეწყობაა შესაძლებელი. СССР развалился.
Кроме, если без нас, если мы сказали, что нет, мы хотим остаться, ну с кем останемся? Когда ведущие республики Россия, Украина, Белоруссия на Белорусском роще подписали распад СССР, мы что могли делать? Мы вовремя должны были самостоятельны быть, но связи должны были держать мы. Ахре, თქვენ ცხოვრობთ ჯავახეთში, პრინციპში ჯავახეთში კიდევ უფრო სხვანაირია ჩანს ის მოვლენები. ყოველ შემთხვევაში, ჩვენი გადამღები ჯგუფი როცა შედის, თქვა სოფლებში, იქ კიდევ უფრო ოდნავ განსხვავებული პოზიციებია გამომდინარე იქიდან, რომ თქვა იგივე ეკონომიკური ბმა, თქვა საგანმანათლებლო ნაწილი ცოტა უფრო მეტია რუსეთის მხრიდან. აი, რა ვითარება, როგორ გონიათ და როგორ შეიძლება შეფასდეს დღევანდელი მდგომარეობა? Დღევანდელი საქართველოს მდგომარეობა მას შემდეგ, რა გზაც გაიარა 90 წლიდან დღემდე, იმიტომ რომ აქეთ 9 აპრილი მოგვიახლოვდა ორი უმნიშვნელოვანესი თარიღი საქართველოსთვის. 9 აპრილს მართლა ისეთი ძალიან დატვირთვა აქვს, როგორც ერთი მხრიდან პირველ 9 აპრილი ეს იყო ტრაგედია და მეორე მხრით სიბოლო ბრძოლა იმისა, რომ დამოუკიდებლობა მოგვიპოვებინა და მოეპოვებინა საქართველოს მეორე 9 აპრილი, კიდე როდესაც უკვე ხელი მოეწერა დამოუკიდებლობის აქტს და უკვე რაღაც გარკვეული ლეგიტიმაცია მიეცა. ეხლა ამ 30 წლის განმავლობაში ჩემი თვალთახედვით და გადახედვით, თუნდაც ჯავახეთის პატარა ანალიზი რო გავაკეთოთ, თუ რა ხდებოდა, ეხლა ამ დამოუკიდებლობამდე ჯავახეთი იყო ჩაკეტილი სასაზღვრო ზონა, სადაც ეთნიკური უმცირესობები ცხოვრობდნენ და გარკვეულწილად მოწყვეტილი იყვნენ როგორც პოლიტიკური, ისე ეკონომიკური, ისე სოციალური გარკვეული ინტეგრაციისა მთლიანად საქართველოს მოსახლეობიდან. ძალიან მწირი იყო გარკვეული რაღაცა ეკონომიკური კავშირები და ამ დამოუკიდებლობის შემდეგ თითქოს ეს ინერციით გაგრძელდა. თუმცა ძალიან ამ 30 წლის განმავლობაში ძალიან ბევრი პროექტი და გაკეთდა იმაზე, რომ მომხდარიყო რეგიონის ინტეგრაცია მთლიანად საქართველოს ამ ეკონომიკურ და მთლიანად საქართველოსში მიმდინარე პროცესებისთვის და ისე ცხოვრებაში. მინდა ერთი თქვა, რომ ისე რეგიონების განვითარება ჩემი პირადი ესე თქვა სუბიექტური ხედვა არის, რომ უნდა მოხდეს შემდეგნაირად. უბრალოდ საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ ინერცია წამოვიდა და დღესდღეობით ჯერჯერობით კიდე გრძელდება ეს მართლობიტი ფორმა, რომელიც გამოიხატება ცენტრიდან ქვემოთ, то есть ზემოდან ქვემოთ იმაზე მართლობისა, ესე იგი ცენტრი მართავს რეგიონებს, როგორც იყო ადრე, რომ აი კრემლი მართავდა რეგიონის რესპუბლიკებს და ასე შემდეგ, იგივენაირი ფორმა ისე ჯერჯერობით შენარჩუნდა. გარკვეული წინსვლები არის, რომ შემოაბრინონ ეს ვექტორი და იყოს თქვა დეცენტრალიზაცია, მოხდეს დეცენტრალიზაცია არამხოლოდ თვითმართველობისა, არამედ მოხდეს თქვა ეკონომიკური დეცენტრალიზაცია. თუნდაც ეს ამ პარტიის პროგრამები, რომელიც ხორციელდება და მან დაარის რო ლიდერ მიდგომა, რომ მოხდეს გარკვეული ცვლილებები იმისკენ, რომ ქვემოდან ზემოთ იყოს მართული ქვეყანა, ეს ნელ-ნელა ნაბიჯები კეთდება, მაგრამ ჯერჯერობით რეალურ ნაბიჯებს ვერ მივახციეთ გარკვეულწილად. თუმცა ამის მოსამზადებელი რაღაცა საძირკვლები უკვე შეიქმნა იმისა, რომ საქართველოში და მთავარი ახლა პოლიტიკური ნება, მთავრობის ნება იყოს იმისა, რომ ეს გაკეთდეს რა. ჯავახეთს რაც შეეხება, ჯავახეთი რა თქმა უნდა აყვება იმ ფერხულს, იმიტომ რომ ეს ინტეგრაციის გარკვეულ ინტეგრაციის პროგრამები, რომლებიც გატარებული იყო ჯავახეთში, ეს იქნება ენის სწავლება თუ რაღაცა, აი მოდის უკვე ახალგაზრდა თაობა, რომელსაც უკვე უნდათ ინტერესი და мотиваცია აქვს, რომ სახელმწიფო ენა შეისწავლონ, თუმცა რაღაცა პრობლემები ისევ არსებობს. თუმცა ისიც არის, რომ გარკვეული რაღაცა თაობაც უნდა შეიცვალოს, იმიტომ რომ მაინც ის ძველი მენტალიტეტის ადამიანები, რომლებიც არიან და მიჯაჭული იყვნენ თუნდაც რუსეთზე, ისინი ჯერჯერობით მაინც ფიქრობენ, რომ აი უნდა წავიდნენ ყამირზე და იქ უნდა იქიდან ეგ არის წესი ცხოვრებისა და ეგ არის შემოსავლის ერთ-ერთი წყარო. აქ ძალიან ისეთ კომპლექსური მიდგომებია საჭირო, რომელზეც შემდეგ შეგვიძლია. კია, მოგვიანებით რომ გავხსალოთ, თქვენ ძალიან ისეთ მნიშვნელოვან ორ საკითხს შეეხეთ. ეს არის ერთი, ვთქვათ, მართლობა, როგორც უკვე აღნიშნეთ, ჯერ კიდევ ვთქვათ საბჭოური მეთოდებითო შეიძლება ესე დავარქვათ, იმიტომ რომ
centridan, tocat regionepsi da are, așa tocat decentralizării sahit da, așa vom meore tema economicuri naționali, bma imisrom tocat egrets o depuli xopani, egrets o depuli camiri, ritas tocat cani etnic urat somehi, bma calakebi arcen dnen akamde ojaheps sa cartoloși. Ai rob Nino, tu cani azi mai interesat, rogur goniat rari saci roi mistuis rob tocat ჩვენმა მოქალაქეებმა ერთის მხრივ ინტეგრირებულად იგრძნონ თავი საქართველოში და მეორეს მხრივ რა შეიძლება გააკეთოს საზოგადოებამ იმისთვის რომ დეცენტრალიზებული მართველობა მივიღოთ ქვეყანაში რასაც უკვე შეეხო ასე ვთქვათ მახარე ძალიან მნიშვნელოვანია ეს საკითხი და ეხლა სწორედ ჩვენი ორგანიზაცია სწორედ ამ მიმართულებით ახალი პროექტი წამოიწყო ანუ და პირდაპირ ბმაშია ინფორმაციასთან, ანუ ფაქტიურად ჩვენთან ახლა ყველაზე დიდი გამოწვევა ჩვენს რეგიონში, განსაკუთრებით ისეთ ტიპის რეგიონებში, სადაც ეთნიკური მოსახლეობა დიდია და ენის ბარიერიც არსებობს, ძალიან დიდია გამოწვევა სწორედ ინფორმაციის თვალსაზრისით. ანუ ფაქტიურად სამოქალაქო საზოგადოებას აქვს ძალიან დიდი როლი იმაში, რომ პროაქტიურად ითანამშრომლოს ადგილობრივ მოსახლეობასთან და მიაწოდოს უფრო უკეთესად ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რა მნიშვნელობა აქვს ზოგადად ინტეგრაციას და ჩართულობას, იგივე დეცენტრალიზაციას თუ ავიღებთ ჩვენ და ამ ადგილობრივი თვითმმართველობების თვითმმართველობებში ფაქტიურად მოსახლეობის ჩართულობას, აი ეს პრობლემა დგას ახლა ჩვენთან და არა მარტო ჩვენთან, ზოგადად საქართველოს ფაქტიურად ყველა მუნიციპალიტეტში. მოსახლეობას ნაკლებად აქვს ინფორმაცია, რომ ფაქტიურად ისინი არიან უფლებამოსილნი და ასევე ვალდებულნიც გარკვეულ წილად, რომ მონაწილეობა მიიღონ გადაწყვეტილების მიღების პროცესში, ჩაერთონ ნებისმიერი სახით და ეს ინფორმაცია სამწუხაროდ მათ არ აქვთ და აი ამ მიმართულებით ძალიან დიდი აქვს როლი სამოქალაქო საზოგადოებას, რომ ამ კუთხით აუცილებლად უნდა გააქტიურდნენ. ეს არის ერთი შეკითხვა, ხო, რაზეც და მეორე ეს ეკონომიკური ბმა, მაგრამ აი იქვე აქვე რომ აღვნიშნოთ ისიც, რომ ის რომ არ აქვს მოქალაქეებს თქვა სათანადო ინფორმაცია. დღეს ცოტა სადაო გახდა ის რომ არ აქვს მოქალაქეებს ინფორმაცია, თუ პირიქით აქვს ბევრი ინფორმაცია, მაგრამ ეს ბევრი ინფორმაცია არის სხვადასხვა სახის. ანუ იმდენად ერთმანეთის აწინააღმდეგო ინფორმაცია აქვს ადამიანებს, რომ მათ უკვე უჭირთ, თქვათ, იმ ანალიზის გაკეთება და შესაბამისად ნდობა უკვე ვის უნდა ენდონ და თქვათ რა მიმართულებით უნდა გადადგან ნაბიჯები. ძალიან კარგი მაგალითები იმისა, თუ რა მნიშვნელობა აქვს ავშოთ ჩვენთვის ეკონომიკური განვითარებისთვის და მდგრადი განვითარებისთვის, რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს ევროპასთან ბმას. აი ეს ინფორმაცია უნდა მივაწოდოთ ჩვენ კარგი მაგალითების და იმ პროექტების მეშვეობით, რომლებიც ფაქტიურად ახლა ძალიან აქტიურად ხორციელდება. არის ძალიან აი მახარე მახსენა ემპარდის პროექტი, არსებობს სხვა უამრავი პროექტი, რომელიც ხორციელდება ევროკავშირის დაფინანსებით და ის მოიცავს როგორც სამოქალაქო საზოგადოების გაძლიერება, გააქტიურებას, ასევე სხვადასხვა ეკონომიკური ტიპის აქტივობებსაც, გრანტებს, პროექტებს, დაფინანსებას, რომელიც მიმართულია სწორედ ადგილობრივი მცირე და საშუალო მეწარმეობის განვითარების ის ამ მცირე და საშუალო მეწარმეობის განვითარება სწორედ არის ის საკითხი, რაც რეგიონის მდგრად განვითარებას ხელ შეუწყობს. აი ასეთი პროექტებით ფაქტიურად ჩვენ ადგილობრივი მოსახლეობა უნდა დავარწმუნოთ იმაში, რომ აი ამ გზით შეიძლება მხოლოდ განვითარდეს ჩვენი რეგიონი და მოსახლეობის ფაქტიურად როგორც ეკონომიკაში, ეკონომიკურ ცხოვრებაში და ასევე სამოქალაქო ცხოვრებაში მათი უკეთესად ჩართვის აი ჩართვის მიზნით ფაქტიურად მსგავსი პროექტები არის ძალიან მნიშვნელოვანი. ვიცით, რომ სამცხე-ჯავახეთი ერთ-ერთი ყველაზე მოწყვლადი რეგიონია ამ დეზინფორმაციისა და პროპაგანდისთვის. შესაბამისად, დღემდე ვთქვათ, არიან ადამიანები, რომლებიც არ ფიქრობენ ისე და შეიძლება ითქვას, რომ საკმარისადაც არ აღიქვამენ, ვთქვათ, იგივე იმ საგრანტო პროგრამების არსებობას, იგივე იმ
თქვათ ევროპულ გზაზე სიარულს, რაზეც ახლა ჩვენ საუბრობთ. Არის თუ არა ეს ინფორმაციის ნაკლებობის ბრალი და არის თუ არა ეს ასევე იმის ბრალი, რომ თქვათ იგივე რუსული პროპაგანდა, ვთქვათ, უფრო მძლავრია, ვთქვათ, ჩვენს რეგიონში, რომ უფრო მეტი ინტერესი აქვს ჩვენი რეგიონის მიმართ. Და აი ასეთ შემთხვევაში თუ შეგვიძლია პარალელები გავავლოთ, რა ხდებოდა, ვთქვათ, როგორც მინიმუმ 30 წლის წინ და შეიცვალა თუ არა მეთოდები დღეს. Ფიქრობ, რომ ნამდვილად არ შეცვლილა მეთოდები, რუსეთი აწარმოებს პირიქით, ეხა შეიძლება უფრო დახვეწილ ჰიბრიდულ ომს აწარმოებს, სწორედ საქართველოს წინააღმდეგ. ეს არის მძლავრი ინფორმაციული ომი და ფაქტიურად ეს ჩვენი ტიპის რეგიონები ში კიდევ უფრო მწავედ იგრძნობა ის გამომდინარე იქიდან ენის ბარიერიდან გამომდინარე ეთნიკურ უმცირესობას უმეტესად ფაქტიურად რუსულენოვან საიტებზე აქვს წვდომა და შესაბამისად ფაქტიურად ისინი მართლა არიან ანუ ამ ინფორმაციის და არ მხოლოდ ეთნიკურ უმცირესობის წარმომადგენლებს ფაქტიურად ჩვენს რეგიონში მართლა გეთანხმებით აბსოლუტურად რომ მართლა მძლავრია ეს ფაქტიურად ესეთი პროპაგანდა რუსული პროპაგანდული ინფორმაცია იმ სწორედ რაც ძალიან ვნებს ჩვენს რეგიონს და აი ისევ გამეორდები აქ ანუ ფაქტიურად ამას ჩვენ ვერაფერს ვერ დაუპირისპირებთ ერთადერთ იმას რომ ისევ და ისევ ინფორმაციით ცნობიერების ამაღლებით სხვადასხვა ტიპის ადვოკატირების კამპანიები და ასე შემდეგ ძალიან მნიშვნელოვანია რომ მივაწოდოთ ჩვენს რეგიონის მოსახლეობას ინფორმაცია რომ რუსეთი არის ცალსახად მტერი ფაქტიურად 200-წლიანი ურთიერთობა რაც რუსეთთან გაგვაჩნია ჩვენ არის ფაქტიურად ჩვენი ქვეყნისთვის ეროვნული კატასტროფის ტოლფასი და რამენაირად ჩვენ ეს ჩვენს მოსახლეობას უნდა აუხსნათ და მივაწოდოთ და აი ამაში ვხედავ ჩვენ სწორედ მე პირადად სამოქალაქო საზოგადოების ძალიან დიდ როლს რომ ამ მიმართულებით ჩვენ და ასევე ძალიან დიდია როლი მედიის ამ მიმართულებით კონკრეტული მაგალითები ვთქვათ რაც ყველაზე თვალში საცემია როგორ გონია რა არის ამ მხრივ ყველაზე მეტად ვთქვათ აი მოწყვლადი ჯგუფისთვის რა ტიპის ასე ვთქვათ ინფორმაცია მუშაობს პროპაგანდისტული როგორ აი როგორია თქვენი დაკვირვება ცხადია მეთოდებზეც მინდა რომ ვისაუბროთ რა შეიცვალა ბოლო 30 წლის განმავლობაში ამ მიმართულებით ძალიან ბევრი მაინც ამ ენიდან გამომდინარე უყურებს რუსულ არხებს და რუსულ არხებზე არის დამოკიდებული აგრეთვე თუნდაც ეს აი ცოტა ხნის წინ ვისაუბრეთ იმაზე რომ აი ყამირებზე ვინც რო დადიან და ამ ძალიან ბევრი სანათესავები ყავთ რუსეთში, რომლებთანაც აქვთ კონტაქტები, ძირითადად მაინც უყურებენ და იმ ინფორმაციას ღებულობენ, რაც რო ხდება რუსეთში. აი, თუნდაც ერთ-ერთ ესეთი მაგალითი კიტრი სათბულში უნდა დაეთესა სათესლე და როცა ვურჩიერო აი ესეთი გერმანული პრეპარატი არის ამით შეწამლე. ფერმერი მომიწრია და კრასნოდარშიო ეგრე ართესავენო, იმიტომ რომ მე მაგათ იქიდან ინფორმაცია მომივიდა და იქიდან ვიცით რა, უბრალოდ აი საყოფაცხოვრებო ინფორმაციათ კი, უბრალო აგრონომიული რაღაც კონსულტაციათ კი, რომელიც ძირითადად რუსეთზე არის დამოკიდებული, ესენის ბარიერიდან გამომდინარე და წვდომა იმაზე სად ეძებონ ეს ყველაფერი. მათ არიციან თქვა კახეთში როგორი თესება, ანახალციხეში როგორი თესება, მაგრამ კრასნოდარში და სხვა რეგიონებში როგორი თესება, ამაზე წვდომა აქვთ და იმას უყურებენ. ეს უბრალოდ აი ეს აგრონომიაზე და თქვენ წარმოიდგინეთ უკვე სხვა უკვე სოციალური და თუნდაც პოლიტიკური რაღაც პროპაგანდა რასაკეთებს. ეხლა ახალქალაქში სამწუხაროდ ამ ომიდან გამომდინარე ყველანი არიან დამოკიდებული და უყურებენ ამ რუსულ პროპაგანდას და ხშირად ლაპარაკში გამოჩდება რომ რა თქმა უნდა ცოტა მორიდებით და ეცდებიან რომ არ გამოხატონ, თუმცა საუბარში უკვე გამოხატავენ იმას, რომ აი რუსეთის მხარდაჭერა გამოიხატება და რაღაცა დისკუსიებში უკვე შედიან რომ იქით რუსეთი მართალი იყო, იმიტომ რომ ეს ეგრევე ჩანს ეს პროპაგანდის რაღაცა კვალი, რომ მხოლოდ უყურებენ ერთ არხს და არ უყურებენ ალტერნატიულ სხვა წყაროებს და არ ღებულობენ სხვა წყაროებიდან ინფორმაციას. Ну, амазе ისე გარკვეულწილად ისე სამუშაო არის საჭირო და საზოგადოებრივი ორგანიზაციებს რაც შეგვეხება, ეცეთ რა არის, ბოლო 20-25 წლის განმავლობაში რაც ასე თუ ისე ჯავახეთში დაიწყო საზოგადოებრივი ორგანიზაციებმა მუშაობა, მინდა ამ ანალიზიდან გამომდინარე თუ რა იყო პლუსები და მინუსები, მინდა თქვა რომ როგორც ჭირდება ეს მართლობა და თვითონ მიდგომა
centridan ქვემოთ კი არა ქვემოდან ზემოთ უნდა იყოს. Აი ევროკავშირის ელჩთანაც რო ქონდა 2 წლის უკან თუ 3 წლის უკან შეხვედრა მაშინაც დავაყენეთ ეგ საკითხი რომ რეგიონალური ორგანიზაცია აუცილებლად უნდა იყოს ერთ-ერთი პარტნიორი განმახორციელებელ რომელიღაცა ცენტრი ორგანიზაციასთან ერთად რომ მოხდეს განვითარება ამ ორგანიზაციას. ეხლა ჯავახეთში მაგალითად აი თქვენს კარგად ვიცით რომ ძალიან ბევრი ორგანიზაცია 180-ზე მეტი ორგანიზაცია იქნა დარეგისტრირებული ბოლო ამ წლების განმავლობაში თუ მეტი არა რაც ბოლო მონაცემები მაქვს მაგრამ იქნა რეალურად მუშაობს რამოდენიმე წელი ჩამოსათვლელი ისინი ვერ გამვითარდნენ როგორც ორგანიზაციები რატო იმიტომ რომ ძალიან ხშირად ხდებოდნენ ბენეფიციარები რომელიღაცა ცენტრალური ორგანიზაციებისა და თვითონ არ ვითარდებოდნენ. მაგრამ ეს თვითონის პიროვნებები, რომლებიც ამ ორგანიზაციებში იყვნენ აქტიური პირები, ჩემი ჩათვლით, შეიძლება სუბკონტრაქტორები ყოფილიყავით, ან ის რომელიღაცა პროექტის წარმომადგენლები ყოფილიყავით, აკა. პიროვნულად ასე ვთქვათ, როგორც კადრები მომზადდნენ, მაგრამ როგორც ორგანიზაცია, მაგალითად ახალქალაქის ბიზნეს ცენტრი ან სხვა ორგანიზაცია ან რაღაცა, ისტორიას თუ გადახედავთ იურიდიულად, სამწუხაროდ ძალიან მწირია. ამიტომ ეს როდესაც ლაპარაკობთ ჩვენ რეგიონის ინტეგრაციაზე, უნდა ვისაუბროთ თუნდაც იმ ვექტორის შეცვლაზე, რომ დეცენტრალიზაცია უნდა მოხდეს. მარტო დეცენტრალიზაციას ჩვენ ვეძახით, რომ აი თვითმმართველობა უნდა შეიცვალოს და ქვემოდან ზემოთ უნდა იყოს მმართველობა, მარტო რატომღაც პოლიტიკურ და თვითმმართველობაში. არა, ეს უნდა შეიცვალოს როგორც ეკონომიკურში, ასევე საზოგადოებრივში და თვითონ ჩვენ საზოგადოებრივ ორგანიზაციებშიც უნდა შევცვალოთ. ერთი ა ვთქვათ როგორ უნდა ვითარდებოდეს თქვა ქვეყანა დემოკრატიული პროცესებიდან გამომდინარე, რამდენად თანმიმდევრული ნაბიჯებია, მაგრამ მეორე ა ვთქვათ გარე ფაქტორები როგორია, პატრიოტთა ალიანსი და ასე შემდეგ, რუსეთის ფედერაციაში შეხვდა ხელისუფლებას, რუსულ ხელისუფლებას რუსეთის ჯავახკური დიასპორის წარმომადგენელთან ერთად. აი ამ ფონზე, როდესაც თქვათ ყველა მხრივ დაძაბულია ვითარება, ამ დროს ქართველი პოლიტიკოსები, ყოველ შემთხვევაში პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები რუსეთის ჯავახკურ დიასპორასთან ერთად რუსეთის ხელისუფლებას მოლაპარაკებებს მართავენ და რაც მთავარია, მოლაპარაკებების ერთ-ერთი მთავარი თემა არის ის, რომ საქართველომ უნდა შეინარჩუნოს ნეიტრალიტეტი. აი ეს რას ნიშნავს და რამდენად რთულია, ვთქვათ, აი ამ პირობებში ჩვენ ვთქვათ ვისაუბროთ ერთის მხრივ განვითარებაზე და მეორეს მხრივ ვისაუბროთ იმაზე, ვთქვათ, აი ამ 30-წლიანი პერიოდის განმავლობაში რას მივახციათ ამ დამოუკიდებლობისკენ სავალ გზაზე. როგორმე უნდა გავა ადვილოთ საქართველოს მოქალაქეობის დაბრუნება იმ ადამიანებისთვის, რომლებსაც უნდათ რომ საქართველოს მოქალაქეობა უნდა დაიბრუნოთ. თქვა სხვადასხვა მიზეზების გამო 50 წლის განმავლობაში ზოგი თქვა ამირზე წავიდა, ორ მოქალაქეობა გააკეთა, მერე იქ აწყობდა იმ პერიოდში ცხოვრება და ეხლა დაბრუნება უნდა უკან და ასე შემდეგ. ავტომატურად ისეთნაირად მოხდა, რომ ძალიან ბევრს ჩამოერთა საქართველოს მოქალაქეობა და არ ბრუნდება. რამდენჯერ იყო პრეზიდენტთანაც მის და ისეთ თქვა საინფორმაციო საშუალებებითაც ეს ნათქვამი და რატო ვამახვილებდით ამაზე ყურადღებას, იმიტომ რომ როგორც ვიცით, რუსეთის ფედერაციას აქვს ის დოკუმენტი, ის დოქტრინა, რომ ზღვის ტერიტორიაზე თავისი მოქალაქეების დაცვა თუ რაღაც, ახლა დეტალებში მაგას არ, მაგრამ ამის შესახებ ყველამ ვიცით. ამიტომ ისეთნაირად ხდება, რომ ავტომატურად ჯავახეთში უკვე როდესაც საქართველოს მოქალაქეობას აღარ აძლევ, ისინი რჩებიან სხვა ქვეყნის მოქალაქეებად და ან ბინადრობის ის მოწმობა აქვს და საქართველოს ჯავახეთში ახლა თუ გადახედავთ რაღაც რამოდენიმე ათასი სხვა ქვეყნის მოქალაქე არის, რომლებსაც და შეუძლიათ ეს მომენტი სხვანაირადაც კი გამოიყენონ ზოგიერთმა სხვადასხვა ეს ჯგუფებმა, თუნდაც იმათმა, ვინც რო წეღან ახსენეთ, რომ რუსეთში რაღაც ჯავახი თუ ბილაც ადამიანები, რომლებიც იყვნენ დაბადებულები საქართველოს დამოუკიდებლობამდე, მაგათ რაღაცა ცოტა გაუადვილონ ამ მოქალაქეობის მიღება, თუნდაც იქ ენის გამოცდის ჩაბარება საქართველოს ისტორიის გამოცდა. აი ახალგაზრდები, რომლებიც უკვე დაიბადნენ საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადების შემდეგ, ისინი ჯერ ახალგაზრდები არიან, 20-30 წლისანი არიან ყველა და მათ აქვთ იმის საშუალება და мотиваცია, თუ აქვთ საქართველოს მოქალაქეები გახდნენ, აუცილებლად ისწავლიან. ამიტომ ცოტა რაღაცები უნდა შეერბილდეს და ჩვენ უნდა გადავხედოთ, რატო გჭირდება ეს ყველაფერი, რომ ავტომატურად არ შექმნათ რაღაცა ის სადირკული
საფუძვლე რო ვიღაცამ გამოიყენოს ეს ყველაფერი ცუდად და ეს ადამიანები აგრესიულად იყვნენ განწყობილი ჩვენი ქვეყნის მიმართ. Da, მეორე საკითხიც, რატო არიან აი რუსეთზე მიჯაჭვნენ, აი ხო შარშან დაიწყო ის პროექტი, რომ გერმანიაში მიდიოდნენ და სამუშაოდ ძალიან ბევრმა გამოხატა, რომ წასულიყვნენ. Თუმცა ძალიან ბევრმა შემდეგ უარი თქვა, იმიტომ რომ ის საკონტაქტო პირები, რომლებიც ჭირდებათ, რომ იქ ვიღაცა დახვდეს და კვალიანოს ენის ბარიერი, უფრო ურჩევნიათ რუსეთში წავიდნენ, იმიტომ რომ გარკვეულწილად ენის ბარიერი არ აქვს, იქ ნათესავები ყავთ, იქ ვიღაცა ყავთ, ვინც რომ დახვდება, ვინც რომ გარკვეულწილად დააკვალიანებს, ვინც რომ შეხვდება და ასე შემდეგ, უფრო ისე რუსეთი ურჩევნიათ. ამიტომ რუსეთზე მიჯაჭვულობა არის ძალიან მაღალი. Agretve is sakitkhit ro ekhlo zogiertebi ai ubralot saobrebshi akhseneben imas tu ruseti ar ikneba zlieri tu ar ikneba ekonomikurat zlieri javakhetshi qvelaperi da es shimshilit shimshilitats ki davikhotet ganzda da eshishebi ria ganzdebi ari es ganzdebi aris samtsukharat amito garkveuli ekonomikuri proektebi unda აქ ის დაისახოს და გაკეთდეს, რომ გარდაზე ახლა აი USAID კარტოფილის პროგრამას აკეთებს ახალქალაქში და სეზონი იწყება და დღემდე გაურკვეველია სამწუხაროდ როგორ უნდა გამვითარდეს ეს ყველაფერი და ეს ნეგატიურად მოქმედებს შემდეგ მოსახლეობაზე. რა იყო ის ნაბიჯები, რამაც შეცვალა ქვეყანა უკეთესობისკენ და აი სად არის ის სისუსტეები? Რაც ვთქვათ ჩვენ გვაფიქრებინებს დღეს რომ მაგალითად რაც იყო 90-იან წლებში ვთქვათ და რა მეთოდებითაც იყო წარმოდგენილი რუსეთი საქართველოში და განსაკუთრებით ჩვენ რეგიონში იგივე ხდება დღეს. სისუსტეებზე, ასე ვთქვათ, გამოწვევებზე და მიღწევებზე თუ შეგვიძლია დღეს 30 წლის თავზე რომ ვისაუბროთ. Ჩვენ თუ გადავხედავთ ჩვენი ქვეყნის საქართველოს ეროვნულ ინტერესების ჩამონათვალს, იქ პირველ პუნქტად წერია ქვეყნის სუვერენიტეტის და ტერიტორიული მთლიანობის უზრუნველყოფა დაცვა. Და თუ შევხედავთ ჩვენ ურთიერთობას, თავი დავანებოთ და უშვათ მანამდე რა იყო. ბოლო 100 წლის მანძილზე ურთიერთობას თუ შევხედავთ, რუსეთმა არაერთხელ მოახდინა ის, რომ ფაქტიურად საფრთხე შეუქმნა ჩვენ ქვეყნის სუვერენიტეტს და ახლა ძალიან ესეთი ნათელი სურათის წინაშე ვდგავართ, რომ ჩვენი ქვეყნის 20% ოკუპირებულია რუსეთის მიერ. აქედან გამომდინარე ფაქტიურად წინა კითხვასაც გამოვეხმაურები, მე არანაირ მოლაპარაკებებს, არანაირ ურთიერთობებს რუსეთთან ჩვენი მხრიდან და ჩვენი პოლიტიკოსების მხრიდან არანაირი ესეთი დადებითის მომტანი ჩვენი ქვეყნისთვის არ არის, იმიტომ რომ ჯერ ერთი კიდან გამომდინარე, რომ მტერთან არანაირი მოლაპარაკებები არ შეიძლება, სანამ ის არ დატოვებს ჩვენი ქვეყნის ფარგლებს თავისი ჯარით და მინიმალურ შეთანხმებებს არ შეასრულებს, რაც დადებული იქნა 2008 წლის ომის პერიოდში. Და ფაქტიურად ჩვენ იმასაც კარგად ხედავთ, რომ რუსეთთან არანაირი ტიპის ურთიერთობას, არც დაუშვათ ფეხის დაბაკუნებას, არც დათბობის პოლიტიკას, არანაირი დადებითი შედეგი და დადებითი ძვრები არ მოაქვს. პირიქით ახლა ბოლო წლებში რასაც ხედავთ, მიუხედავად იმისა, რომ შედარებით დაუშვათ ესეთი პროტესტის მუხტი თითქოს შესუსტდა და ესეთი ნაკლებად გამოთქვამს მოსახლეობა გინდა თუ მთავრობის მხრიდან ნაკლებად ანუ არ გაღიზიანების პოლიტიკას ვაწვევით, ესე რომ ვთქვათ, მაგრამ ფაქტიურად ამან დადებითი მაინც არაფერი არ მოგვიტანა, იმიტომ რომ დღითიდღე ხედავთ, რომ პირიქით ყოველდღიურად ფაქტიურად ოკუპაციის ახალ მონაკვეთებს ფაქტიურად ხედავთ ჩვენ, რომ გადმოდის და გადმოდის ეს მცოცავი ოკუპაცია. მათ შორის ადამიანების იმ მაგატაცებს ძალიან ბევრი ტოლვილი ყავს და ხო შეფარებული ძალიან ბევრი თამდები პროცესი, რაც ამ ყველაფერს ახლავს და ძალიან ძალიან ფაქტიურად საწენია, როცა ამ პირობებში ჩვენთან არიან ადამიანები და ალბათ მე მაინც კიდე ესე მინდა გამოვხატო, რომ ისევ და ისევ რუსეთის ამ ძალიან ძლიერი ჰიბრიდული ომის და ამ საინფორმაციო ომის ბრალია ის, რომ ესე მოსახლეობის გარკვეული ნაწილი მაინც რაღაცა ესეთი გარკვეული სიმპათიებით თუ არა, ყოველ შემთხვევაში რაღაც მოლოდინით მაინც
რუსეთის მხარეს იყურება და ეს ძალიან საწყენია და ძალიან ჩემთვის ძალიან შემაშფოთებელია და ძალიან სამწუხაროა. შეცვლით არაფერი არ შეიცვალა ბოლო 30 წლის განმავლობაში. რუსეთი პირიქით უბრალოდ ხვეწავს აი ამ თავის მეთოდებს ჰიბრიდული ომის წარმოებისას და ეს ფაქტიურად აისახება ჩვენს ქვეყანაზე ძალიან უარყოფითად და ეს ძალიან წინს და ძალიან მაშფოთებს. ამაზე როდესაც ჩვენ საუბრობთ ამ რუსულ ასე ვთქვათ აგრესიაზე, ჰიბრიდული ომის მეთოდებს და ზოგადად იმ მეთოდებს, რითაც ვთქვათ პოსტსაბჭოთა სივრცეში მოქმედებს, ძალიან ძნელია რომ ვთქვათ ჩვენ არ შევეხოთ იმ თემას, რაც ვთქვათ რა ეტაპზეც ვართ ახლა ჩვენ. მაშინ როდესაც ვთქვათ რეალურად მიმდინარეობს პრინციპში გადარჩე ყოფნა არ ყოფნის საკითხი, შეიძლება პირდაპირ ასე ითქვას, იმიტომ რომ დიდ წილად არის დამოკიდებული იმ ომის შედეგზე, რაც დღეს არის რუსეთ-უკრაინას შორის, არა მარტო უკრაინის, არამედ ვთქვათ იგივე საქართველოს და მოლდოვის ბედი. აი ასეთ დროს რა უნდა იყოს ჩვენი ნაბიჯები და როგორ ფიქრობთ, მოხერხდება თუ არა რაღაცნაირად საზოგადოების და ხელისუფლების ერთიანი ნაბიჯების გადადგმა? როდესაც დამოკიდებლობა გამოაცხადეთ, მაშინ იყო ის მოლოდინები და ხალხში ის განწყობები, რომ აი დამოუკიდებლები გავხდებით და იქნებით ძალიან მაგრები და ასე შემდეგ. მაგრამ ის მიზანი იყო დასახული, მიზანი იყო მიღწეული, მაგრამ ისეთნაირად გამოდგა, რომ არ იცოდნენ მე რა უნდა გაეკეთებინათ და ეს როგორ უნდა გაეკეთებინათ. ამისთვის საჭირო იყო გარკვეული რაღაცა ცოდნისა და იმ გამოცდილების დაგროვება და ესე ვთქვათ ის გაჩერებული წლები 90-იან წლებში, როცა ეს შევარნაძის პერიოდს ეძახიან, ხო, თითქოს აი მუხტის დაგროვების წლები გახდა, ეს კონსტიტუცია შეიქმნა, ეს ეროვნული ვალუტა შეიქმნა, გარკვეული რაღაცები, მაგრამ საჭირო იყო რაღაცა ჭაობი და ნამოსვლა, იმიტომ რომ კორუფციაში იყო ჩაფლული ქვეყანა. შემდეგ მოვიდა რევოლუცია, ის მოხდა ვარდების რევოლუცია, ვარდების რევოლუციამ რეფორმები მოიტანა და გითხრათ, რომ ახალი რაღაცა ეროვნულ განმანათავისუფლებელ ან თუნდაც ესეთ ნაციონალური ღირსების თუნდაც ის რო ახლა ჯავახეთში მაგალითად მაგ პერიოდში მე მახსოვს, რომ აი ჩემი მეგობრები იყვნენ, როცა მათი ნათესავები ან მეგობრები ჩამოდიოდნენ მეზობელი სომხეთიდან, ესენი ყოველთვის სიამაყით საუბრობდნენ და ეუბნებოდნენ, რომ აი თქვენთან გაიშნიკები არიან, ჩვენთან აღარ არიან, ჩვენთან პატრულია და თუმცა შემდეგ უკვე 2008-2009 ეს ომის შემდეგ 2007 წლის ამბების შემდეგ მოხდა ისე რომ ეს მუხტინენელა შენელდა და შემდეგ უკვე მოხდა მთავრობის თუ ის ცვლილება და ახალი არჩევნები, ახალი მუხტი წამოვიდა. მაგ პერიოდშიც ვაი 2012 წლიდან რაღაც ძალიან დიდი იმედები დამყარდა იმაზე, რომ რაღაცა შეიცვლებოდა და რაღაცა უკეთესობისკენ წავიდოდა. თუმცა ეს ალბათ რუსული პროპაგანდისა და სხვანაირი რაღაცა ვექტორის შეცვლის ბრალი იყო, რომ ნელ-ნელა უკვე ნეგატიურზე გადავედით და ბოლო-ბოლო მოვედით ახლა იმ პერიოდამდე. რატომღაც განცდა მაქვს ისეთი, რომ ეს არის 90-იანი, 95-96 წლებისა, როდესაც მუხტი გროვდება და შემდეგ გადაიქცა რევოლუცია. ყველას უნდა რომ რაღაც გარკვეული გამოთქვას თქვას, თუმცა არა ძალადობრივად, არა გარკვეული რევოლუციებით, იმიტომ რომ ჩემი სუბიექტური აზრია, რევოლუციები ვეყოფა, უნდა მოხდეს რაღაც ცივილიზებული ცვლა და ნაბიჯის გადადგმა იმ ვექტორისკენ, რომელიც ავირჩიეთ. ეს არის საჭირო ქვეყნისათვის, მითუმეტეს იმ ეპოქალურ რაღაცა მოვლენებში, რომელიც ახლა მიმდინარეობს ჩვენი ქვეყნის გარშემო. უკრაინასა და რუსეთს შორის ომი მიმდინარეობს, ეს არ არის მხოლოდ ომი რაღაც ორ ქვეყანას შორის და რაღაცა კონფლიქტი. ფაქტიურად ყველაფერი იცვლება. საქართველომ უნდა მონახოს ამ ომის შემდეგ პერიოდში თავისი მისია, თავისი ადგილი იმ ახალ წყობაში, სადაც რო ის იქნება. თარო შევაჯამოთ და დასასრულისკენ წავიდეთ, იმიტომ რომ ჩვენი გადამღები ჯგუფი მაგალითად, როდესაც იმყოფებოდა ახალქალაქის სოფელ ხულგუმოში, ცხადია ვთქვათ, არ იყო გასაოცარი ის მოლოდინები და ვთქვათ ის განცდები და განწყობები, რაც დახვდა ხულგუმოში, მაგრამ შეიძლება ითქვას, იყო ერთი ფრიად ისეთი გზავნილი, რომ დიახ, ჩვენ კი ვთქვათ ვართ მიბმული რუსეთზე, რადგან იქიდან ხდება ჩვენი ოჯახების რჩენა
და ვთქვათ გარკვეულწილად მეორე რითაც ხდება ჯავახეთის მოსახლეობაში ვთქვათ შემოსავლების მიღება ეს არის მიწის ნაკვეთების დამუშავება კარტოფილის გაყიდვა და ასე შემდეგ და აქაც უკვე პრობლემაა ამ მოსახლეობას გაძვირებული საწვავის სასუქების და ასე შემდეგ ფონზე და დიდი ნაწილი ჩვენთან საუბარში აცხადებს რომ მე არ ვიცი შევძლებ თუ არა წელს ამ მიწის ნაკვეთების სრულად დამუშავებას იმ ფონზე როდესაც რუსეთშიც ვეღარ მივდივარო რეალურად ეს შეცვლის თუ არა გარემოს ეს იქნება ჩემი ბოლო კითხვა ორივე სტუმართან. Იახ, მე სრულებით ვიზიარებ იმაზრს, რომ ეს არ არის მხოლოდ უკრაინის ომი, დიახ, ეს ჩვენი საქართველოს ომია. ამ შედეგზე როგორც დამთავრდება ეს და მე 100%-ით ვარ დარწმუნებული რომ უკრაინის გამარჯვებით დასრულდება ეს ომი არის დამოკიდებული ჩვენი სამომავლო ბედიც გამოიმარჯვებს უკრაინა გამოიმარჯვებს ჩვენც და ჩვენი მიმართულება იქნება ის მიმართულება რაც ქართველი ხალხის და ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის აბსოლუტურ უმრავლესობას უნდა ეს არის ევროატლანტიკური ცე ყოველგვარი ნეიტრალიტეტის და ყველაფრის გარეშე ცალსახად და ღმერთმა არქნას და თუ ამ ომში გამოიმარჯვებს რუსეთი ეს იმას ნიშნავს რომ ჩვენ ფაქტიურად ჩავარდებით ძალიან მძიმე მდგომარეობაში იმაზე მძიმე მდგომარეობაში ვიდრე ახლა ვართ ამიტომ ჩვენი როგორც მოსახლეობის როგორც ქვეყნის ასევე მთავრობის ვალია რომ რამენაირად ჩვენ უნდა გავერთიანდეთ და მთავრობა უნდა მოусმინოს ხალხს და აუცილებლად აი ამ დაპირისპირებაში კეთილსა და ბოროტ შორის ჩვენ აუცილებლად უნდა ვიდგეთ კეთილის მხარეს და მაქსიმალურად როგორც შეგვიძლია მე არ ვამბობ რომ რაღაცა ჩვენ პატარა ქვეყანა ვართ მცირე მოსახლეობით ფაქტიურად დიდი ძალა ჩვენ არ გაგვაჩნია მაგრამ რაც გაგვაჩნია როგორც შეგვიძლია ისე უნდა ვიდგეთ ჩვენ ცივილიზებული სამყაროს გვერდით და არანაირად არც ერთი სახით არ უნდა მოვიაზრებოდეთ ჩვენ რუსეთის გვერდში მყოფათ ნები არანაირი სახით აი ვამბობ და საწყენია რომ შეიძლებოდა მაქსიმალური გაკეთებულიყო ბოლო წლებში რომ მაქსიმალურად შესუსტებულიყო ის კავშირი და მარაც ჩვენ სამწუხაროდ ჯერ ისევ გვაქვს რუსეთთან ეს მაქსიმალურად შემცირებულიყო და ეხლა აი ამ ეხლა ფაქტიურად ამ გამოწვევების წინაშე რა გამოწვევების წინაშეც ეხლა ჩვენ მდგავართ ნაკლებად ვიდგებოდით. მახარე როგორ უნდა მოვახერხოთ ეს კონსოლიდირება და ერთიანობა? ადვილი არ არის ნამდვილად. პრობლემის მოგვარების რაღაცა არსებობს ფორმულები და გზები, ხო, როგორ უნდა მოაგვარო პრობლემა. ერთ-ერთი მთავარი პრობლემა ზუსტად ეგ არის ეხლა ჩვენს პოლიტიკურ სპექტში და თვითონ საზოგადოებაში, რომ პოლარიზებას ახდენენ, შეიძლება ის სპეციალურად შეიძლება მაქსიმალურად უნდა არ უნდა აბრალებნე ვიღაცას და არ უნდა ეძებნე ვიღაცა პიროვნებას დამნაშავეთ თუ ვინ არის დამნაშავი, ვინ არ არის დამნაშავი. ეხლა ტელევიზიას თუ დააკვირდებთ, იქო სამთავრობო იქნება თუ ოპოზიციური ისე განწყობის ისე ტელევიზია იქნება და საინფორმაციო წყაროები რომელსაც წაიკითხავ, აუცილებლად ვიღაცის სახელგვარს ის წარმოგვქვავენ და ეხლა იქამდეც კი მივიდნენ რომ უკვე ეგ უკრაინის პრეზიდენტიც კი არის დამნაშავე და აქეთ კიდე ის ვიღაცა არის პუტინი არის დამნაშავე და ვიღაცები არიან დამნაშავე. მე ვფიქრობ რომ მაინც უნდა მოხდეს სამთავრობის მხრიდან ცოტა რაღაც ის რიტორიკის შეცვლა და იმ კონსოლიდაციისკენ საუბარი რომელიც ჩვენ გაინტერესებს. აქ წდება მთლიანად უკვე ქვეყნის ბედი და საქართველოს ბედი. და ამიტომაც საზოგადოებრივი ორგანიზაციებისა და ბევრი საზოგადოებრივი აქტივისტი თუ ბევრი მოაზროვნე ვინც რო არიან, ამიტომ არიან ცოტა გარკვეულწილად მიჩუმებულები, თუმად არიან და ხმას არიღებენ, იმიტომ რომ ვერ ხედავენ იმ მუხტს, რომელიც დღესდღეობით გჭირდება, მაგრამ დღეს გჭირდება ეს მუხტი. და ეს დაგროვილი მუხტია და ეს არის საჭირო იმისათვის, რომ საქართველოს თავისი ადგილი დაიკავოს ამ მთელ არეულობის შემდეგ, რაც რო ის მოხდება. ეხლა რა თქმა უნდა, უკრაინა ყველავანიანში გამოიმარჯვებს, ეს დროის ფაქტორია, მაგრამ საქართველოს უნდა გამოვიდეს ღირსეულად და ღირსეული ადგილი უნდა დაიკავოს და უნდა მონახოს ის ადგილები, სადაც რო არის მთელი ცივილიზებული სამყარო. დიდი მადლობა. მე ჩვენს ტელემაყურებელს შევახსენებ, რომ დღევანდელი ჩვენი ტოკ-შოუს თემა გახდათ ბოლო 30 წლის განმავლობაში საქართველოში განვითარებული მოვლენები, პარალელები და რუსული მეთოდები
შეიცვალა თუ არა ქვეყანაში, რა მეთოდებით იბრძვის, რა მეთოდებით იბრძოდა 30 წლის წინ და როგორია დღეს რუსული პროპაგანდა საქართველოში. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები გახდნენ საზოგადოებრივი ორგანიზაციების წარმომადგენლები, სამოქალაქო საზოგადოების ფორმირების ხელშემწყობი ცენტრის დირექტორი ნინო რუხაძე და ახალქალაქის ბიზნეს ცენტრის დირექტორი მახარე მაცუკატოვი. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ასეთი იყო დღევანდელი ჩვენი გადაცემა. ეს ქვეყანა შენია გადაცემა, როგორც უკვე გითხარით, მომზადებულია სამოქალაქო საზოგადოების ინიციატივის კამპანიის ეს ქვეყანა შენიას ფარგლებში, რომელსაც ახორციელებს სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტი ევროკავშირისა და კონრად ადენაუერის ფონდის მხარდაჭერით. კამპანიის მიზანია საქართველოში სამოქალაქო საზოგადოების გაძლიერება. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მე მომო ხუჩაბათამდე გემშვიდობებით ნახვამდის.